მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ამ ვიდეოში ხილავთ Splix iOS წინაზე გადავიღე, ძალიან ბევრი ნახვები დააგროვა, ასევე ლაიქებიც და კომენტარებიც და ბევრმა მთხოვა რომ კიდევ გადაიღეო და გადავწყვიტო რომ გადამეღო, ეხა კი დავიწყოთ თამაში. ესე მეგობრებო, თამაში დავიწყე. ესე იგი, წინაზე მე მგონი რეკორდი მქონდა 6000 ქულა. ეხა შევეცდები ჩემი რეკორდი მოხსნა, ასევე ეხა დავაკვირდი რომ მკვლელობებსაც ითვლის ეს თამაში, მარცხნივ უფრო სწორედ ქვევით წერია. Ramdeni კველობა მაქვს, ეხლა წერია 0, იმიტომ რომ არავინ მომიკლია და ასევე სკორიც წერია. ტოპათეულში შესვლასაც ვეცდები და მოდი ეხლა მივხედოთ აი ამ ლურჯს, ნენელა ქვევით ჩავდივარ როგორც ხედავთ და იმედი მაქვს რომ მოვკლავდა ერთი ხილი უკვე მექნება. კიდევ რა მინდა გითხრათ მეგობრებო? ესე იგი, ჰეითერები შემომემატა ძალიან წინაზე. დისლაიქები არც ისე ბევრი მქონდა, მაგრამ ეხლა საგრძნობლად იმატა. Da, vins მიყურებს ეხა ჩემი ჰეითერები, ესე რომ ვთქვათ. ჩემი თხოვნა იქნება რომ დაწერეთ კომენტარებში რატო აჭერთ დისლაიქს და შევეცდები რომ გამოვასწორო, რა თქმა უნდა. თუ არ მეცოდინება რა აქვს ჩემ არხს მინუსი, ნამდვილად ვერ გამოვასწორო და ესეც ჩვენი ერთი მკვლელობა. ხო, რას ვამბობდი? კომენტარებში დაწერეთ რატო აჭერთ დისლაიქს, რომ მეც გავიგო რატო მიწერთ დისლაიქებს და მე შევეცდები რომ ეს შეცდომები გამოვასწორო, რაც არ მოგწონთ. Ასე რომ იცოდეთ რომ შევამჩნიეთ თქვენი აქტივობები. აჰა, ერთი მკვლელობაც გვაქვს, სკორი 1000. ტოპათეულში რომ შევიდეთ, გვინდა რომ ავიდეთ, ესე იგი 6300-ზე მეტს. 1000-ზე ვინც არის აქვს 6200 უკვე ვიღაცა მოაჭრა ალბათ. კაი, ეხლა გადავიდეთ მოდი აი ამ იასამნის ფერთან, რომელიც ამ წამს მოკლეს. კაი, ვინც მოკლა იმასთან წავიდეთ, აი ამ ლურჯმა მოკლა როგორც ხვდები. Da, ჩემსკენ მოდის. Rao, ჯიგარო, rao. Ესე ჩვენი მეორე მკვლელობა, მეგობრებო. სხვათა შორის ძალიან ბევრს მოეწონა ეს თამაში, ბევრმა არც იცოდა კიდევაც და ნუ მოკლედ აი ხაქ კიდე ერთი მკვლელობა მოგვემატება ჩვენ როგორც ვამბობთ. აჰა, ესეც მესამე მკვლელობა, მეგობრებო. აი მასაც მოკლავ, ხა იმედი მაქვს. მოდი, მოდი, გადმოდი ჯიგარო, გადმოდი. არა, არა. ოუ, თავი მოიკლა და მე მომემატა 500. არა, ნუ არ ვიცი, პლუს 500 კი დაეწერა, მაგრამ ვის მოემატა ნამდვილად არ ვიცი. კაი, მოდი ხა ეს ადგილი შევიერთოთ, რაც ძარიელია, აი ესე. და ესე ჩვენი მეოთხე მკვლელობა, ესე ადვილად ხოცავ ეს რო ვთქვათ, ესე რო ვთქვათ ხალხს და აი აქით-აქით წავიდეთ ხა. აი ეს ცუდად თამაშობს, როგორც შევამჩნიე. ძალიან რისკავს და მოკოდა. ვიღაცამ დამასწრო, აი ეს ლურჯი ნახოთ. ნახოთ თუ მოასწრებ აი ამ ლურჯის მოკლას, არა ვერ მოასწარი, შეიერთა უკვე და აი ხა მოკლავ მე მგონი. არა, არა. ვერ მოასწარი, მეგობრებო. აჰა. მოდი, მოდი, გადმოდი, გადმოდი. ოპა, ესეც ჩვენი მეხუთე მკვლელობა, მეგობრებო. მოკლეთ. არ ვიცი, ასე ადვილად როგორ ხოცავ, მაგრამ თქვენც ხედავთ Steam-ზე ვიღაცა მწერს, იმედია გაჩერდება, აღარ მომწერს, გაჩერდით ხო. კაი. აი ხა ესეც მოკლათ და შევიერთეთ ესეც მოკლათ. არა, დამასწრო, თავი მოიკლა. ნუ მოკლეთ. არ მოგაკლევინებო თავსო რა. არც ენ და არც მეო და მოიკლა თავი. კარგი, ესე იგი, ტოპათეულში ჯერჯერობით ისე ვარ ვართ, 4900 გვაქვს სკორი და ტოპათეულში რომ მოხდეთ, გვინდა 5700-ზე მეტი, თუ კიდე არ მოემატა იმას. კარგი. აი ხა აქეთ კიდე ვიღაც მოსულა. მოდი ამის ტერიტორია მოვაჭრათ. ვაიმე, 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 აქ არის, აქ არის, ნელა, ნელა. მოდი, მოდი ჯიგარო, გადმოდი აქეთ, გადმოდი. მოდი, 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 მოდი. არა, ქვევით წავიდა. კაი, Steam-ზე არ ჩერდება, ვინ წერს, არ ვიცი. მაგრამ თამაშს რომ მოგრჩები, ნუ მოკლედ კარგად უნდა ვეჩხუბო, ვინც არის. კაი. ესე იგი, აი ამ სტაფილოსფერის მოკლა გვინდა, ეხა ჩვენ ნელა ჩვენ არ გავხდეთ მსხვერპლი. აჰა, ესეც ესე. ნენელა ტერიტორიას ვართ მე, მაგრამ ახლოსაც არ მოდის. მოდი, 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 მოდი. მოდი, ბიჭო, მოდი. აჰა, აი ეს. შემოდი. ოპა, ესეც ესე შემოვიტყვე მეგობრებო, ესეც ჩვენი მეშვიდე მკვლელობა. აი ესე ძალიან ადვილად ხოცავ. დავამოღამე თამაში, ესე რომ ვთქვათ. წინაზე ცოტა ახალ ბედა ვიყავი, ესე რომ ვთქვათ. და აი ჩვენი ლურჯი რა გინდოდა ჯიგარო, თავი არ მოიკლა. მოკალი? კი, მერვე მკვლელობა, მეგობრებო. აი ესე ადვილად და ლამაზად.
top ateulsi ise var var 6500 მაქვს სკორი. აი ხა აი გამოჩდი მეგობრებო, მე 10 ადგილზე ვარ. იმედი მაქვს პირველამდე მივაღწევ. პირველზე ვინც არის ბიჭო, რამდენი ქონია 20000. Ну, მოკლედ ნახოთ რა შევძლებთ, რას გავაკეთებთ იმის მიხედვით. მოხვდებით top ateulsi ამა თუ იმ ადგილზე. ეხა მინდა ეს მწვანიან ყვითელი რომ მოკლა. Da, mi-am gonit cu italii gahteba ce mi-am scoar plin. A, cigaro. Ese ce ni meți hrem cu loba megobrebo. A, ese. Marțla a dulat hot sau rogor arwici. Ai modi hai sunt oani dau crot. Țavar tot soda teritorian. Ogon ptihilatru. Armo cu clas. A, ese gavedit. Nel ne la ce am uitat. Da, nu mă gled ce am teritoria asta. Ta ar dau șor de bim doruț patru mă uitat. Ucanda bruneba male și auzul dar rogor schedat. Ar mova e sucan, ca i-a chit sau la iam teritoriul pscau de tep, cu ai trat stamcea. Ai se, unde i-a chieva e tot, da, ca vac celot merexatore, ucan un merul mosului com, e greve mom ca la da, da, a chit uira ce e bicam, uci tende ce am teritoria s ercian. Ca iam în ce e mastro, ara ușau, sara ușau, sa ies, i-a chit mou clates ce ni. Mi-a tem cu leloba, a chit. Vardif perimeb zuis, da, mom ca la amisi, fuck! Romel ადგილზე ვიყავი მე 6-ზე, მოიცა ხა დაგვიწერს მარტინმა მომკლა მეგობრებო, მე 10 კილი მქონდა და 6 წუთი ვიყავი ცოცხალი. 2740 ბლოკი დავიპრივატე და მე 6-ე ადგილზე ვიყავი top ateulsi, ნუ მოკლედ. აი მე სად მომასწრო მოკლა, აი 1 ბლოკი დამკლა და ნუ მოკლედ გადავრჩებოდი, მაგრამ აჰა. თავიდან დავიწყე მეგობრებო თამაში, ნუ მოკლედ 1 ბლოკი დამკლა და ნუ გადავრჩებოდი. Da, imasat მოკლავდი, მარა. Ну, მოკლედ ესე არა. 10 მკვლელობა მქონდა. Скори რამდენი მქონდა დამავიწყდა. Მე მგონი 6000-ზე მეტი კი იყო და ეხა აი ამის მოკლა მინდა თუ არ მიმასტრო და მიმასტრო. Აჰა. ჩემი მოკლას არც ეცადო მეგობარო ეს 1 მკვლელობა. Ეხა ამასაც მოკლავ, იმედი მაქვს. ოპა. მოდი, მოდი, მოდი. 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 ვაიმე. Gadavrchi. Gadavrchi. Ara, mokali. Yes, metki momkla da, nu moklet. Ese chveni meore mkveloba. A, top ateulsi ise minda ro shevide, nu moklet. Me 6-ze viqavi, mara ai 1 bloki ra. Zan tsudat vitamashe polos ro momkles, tsudat shevardi ikit. Kai ara ushavs, rats mtavaria gavagzelet tamashi da ikha shevetsdebi. მე 6-ე ადგილზე ვიყავი, ესე იგი top ateulsi, ხო? შევეცდები ხა მე 6-ე ადგილზე, მე 5-ეზე, ან უფრო ნაკლებზე ჩავიდე, თუ რა თქვია top ateulsi. პირველზე რო ვიყავ, ну, მოკლედ ვეცდები ყოველ შემთხვევაში რა. Წვანე, წვანე უნდა მოკლათ ხა. როგორც ხედავ, ძალიან შორს წავიდა, არა შეიერთა საღონ. კაი, მოდი წვანესთან ჩავალ ხა მე ესე ნელა. და ვეცდები რომ მოკლა. კარგი. Ესეც ჩვენი მწვანეც მოკლეს. კაი, მოდი ხა მარჯვენა მხარე, მარცხენა მხარეს წავალ. რუკაზე ჩანს რომ ვიღაცას ძალიან დიდი ტერიტორია აქვს, ესე იგი აი ეს ლურჯია, მე მგონი. აი ესე ცოტა გავრისკე და დავბრუნდეთ მალე უკან სანამ მომკლავენ დროზე. აი ესე ეხა მოდი აი ამ ლურჯს ზევით ტერიტორია რაც აქვს, ანუ აი ეს ტერიტორია წავართვათ. ვაიმე კინაღამ თავი მოვიკალი. კაი, არაუშავს. აი ესე და ჩვენმა ლურჯმა ვითომ შეიერთა თავისი ტერიტორია. დაშვები ჯიგარო. ესეც ჩვენი მესამე მკვლელობა. კარგია, კარგია, ნუ მოკლედ. ხავს კლავ და ვკლავ. ეხა მინდა რომ მოკლა ეს სტაფილოსფერი. ლურჯი როგორც ხედავ, ცდილობდა რომ აი ეს ადგილი დაეკავებინა. აი ხედავ შუაში აი ცარიელი ადგილი როა, აი აქ გაიარა ლურჯმა და გადაურჩი არ მომკლა. Вообще სხვა არის? უი, სხვა ყოფილა, მე მგონა ამის ტერიტორია იყო. ესე ჩვენი მეოთხე მკვლელობა, მეგობრებო. რატომღაც მეგონა, რომ აი ეს სტაფილოსფერი ტერიტორია იყო აი იმისი, რომელმაც ამიარა გვერდი. კაი. აი ესე. შევიერთოთ ეს ადგილი. ეხა წითელიც მოკვდება, როგორც ხვდები? არა, შეიერთა. კაი, მოდი ეხა რა შეგიძლია მანახე გიჟო. აჰა, კარგად დააკვირდით მეგობრებო ამ ადგილს. ეს თუნდა მომკვდარიყო, ეხა კი ნახეთ რა მოხდა. ესეც ვაიმე. რატო არ მოკვდატო? ჩემი კაი. ვაგრძელებ მეგობრებო თამაშს ისევ. რატო არ მოკვდა ის წარმოდგენა არ მაქვს.
არა და გადავუარე სანამ თავის ტერიტორიას შეიერთებდა, მაგრამ რა ვიცი, რა ვიცი, როგორ გადარჩა. ნამდვილად არ ვიცი, აი ხა აი ამ ყვითელს მოკლავ, იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში. მოდი აი ესე ნელა მიუახლოვდეთ ჩვენს ყვითელს და შემოვიტყვებ მე ნელ-ნელა. აჰა, მოდის მე მგონი უკვე, არა. მოდი, მოდი, გიჟო, მოდი. შემოდი, შემოდი, შენ. ოპა. ყოველ ტერიტორიას იპრივატებს, ნუ მოკლედ. ნახოთ ახლა რა შევძლებ. გადმოდი, გადმოდი, გადმოდი შენ, გადმო. გადმოვიდა, არა გადავიდა. ოპ, გადარჩა. გამასწრო მოკლედ. აი ესე მოდი დავიკავოთ ამის ტერიტორია. ოპა, ქვევით მწვანე მოვიდა. სად მიდიხარ, ჯიგარო, რა საპირებ ერთი. მითხარი, ვაი მე სად გადამირჩა. მოკლედ არა უშავს. აი ესე. მოდი, მოდი, გადმოდი, გადმო. არა, არ გადმოდი ცოცხალი თავით. აი არა უშავს ამის ტერიტორიას ნენელა, აი ესე დავიკავებ და მე უკვე გაბრაზდება და მოვა ესე რო თქვა. აჰა, ესეც ესე. მოდი, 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 მოდი. ოპა, შემოვიტყვე, არა. მოდი, შენი, მოდი. არა, შენი. ანუ მეგობრებო, ანუ იმას ვაკეთებ, რომ აი მოვკალი. როგორ მინდა რომ შემოვიტყვე, ესე იგი პატარა ტაქტიკასავით შევიმუშავე. აი ესე ჩემ ტერიტორიასთან ახლოს მივდივარ, რომ მომიახლოვდება, ეგრევე გადავდივარ ჩემ ტერიტორიაზე, რომ შემომიერთდება ის თავისთავად უკვე ჩემ ტერიტორიაზეა და მე კლავ ხოლმე. ნუ თუ მოახერხე, სიტუაცია თუ იყო. აჰა, აი ამ ლურჯს დარხეული აქვს. აჰა, ესეც მოკალით. მესამე მკვლელობა. წინაზე 10 მქონდა და წესით იმას არ უნდა მოვეკალე, იმიტომ რომ შესულიყავი ჩემ ტერიტორიაზე და რატომღაც მოკვდი, რატო არ ვიცი. აი ახლა ზევით აი ეს იასამის ფერი უნდა მოკლათ. თუ დაგვაცა და აჰა ეს შევიერთე. ახლა დაბრუნდეთ ისევ ამის ტერიტორიაზე და ნენელა ესე კუბიკ-კუბიკ შევიერთე. ნუ რაღაც კაი დიზაინი აქვს დაყენებული. აი ეს ადვილად ეს კრუკს მოარტყავ და შეიერთე. სად არის ამის პატრონი არ ჩანს სამწუხაროდ. მაგრამ მოდი ესე დავიპრივატებ, თუ არ გამოჩნდა ხო კაი და თუ გამოჩნდა გავიქცევი. ოპა, მოდის, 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 გადმოუხვიე ჩემკენ და მოკკლავ შენი. კაი, არაუშავს. არაუშავს. როგორ შევამჩნი ამ იასამნის ფერის პატრონი? ქვევით საერთოდ არ არის. მოდი აი ხრაც დარჩა ამას, ამასაც შევიერთებ და მე უკვე ავალ ზევით იასამნის ფერსაც მოკლავ, არა მოკლა აი ამან, ალბათ ვარდის ფერმა მოკლა. მოდი ახლა ესეც შევიერთოთ. და წავედით ახლა ვარდისფერის მოსაკლავად. თუ ნენელა ტერიტორიას დავართმევ, ჯობია, ჯობია და თვითონ მოვა მე. ოპა, გიჟო, რა გინდოდა ერთი. სად გადავჩი მეგობრებო, დაინახეთ ალბათ. აი წამიერად შევასწარი იმაში, რა ქვია, ჩემს ტერიტორიაზე ესეც მოკლათ. ეს ჩვენი მეხუთე მკვლელობა. აქეთ წითელი გაჩნდა, მოდი წითელიც მოკლათ. ესე იგი მეგობრებო, კიდევ ერთი ბაგი აღმოაჩინეთ, დააკვირდით ამ მომენტს. ანუ წესით უნდა მომკვდარიყო, მაგრამ რაღაც საოცრება მოხდა და სასწაული. ეხლა გაგრძელდება ვიდეო და თქვენ თვითონაც ნახავთ. ჩვენი ე რა მოხდა? რა ჯანდაბა ხდება? მოკლედ მეგობრებო, როგორც ხედავთ, თამაში სავსეა ბაგებით და რაღაც ჯანდაბებით. დაინახეთ, ნუ ყველა ნახავს ახლა ამ ვიდეოს რო დავდებ, რომ მე მოვკალი, მაგრამ რა მოხდა არ ვიცი, მე მოვკვდი. და რავი, აბა ეხაც ვეცდები, რომ რა მევქნა, თუ არა და აქ მოჩება ჩვენი Let's Play Splix.io. არა, ეს გადავჭი. ეხა ეს მწვანე უნდა მოკლა. ნუ დიდი იმედი მაქვს რომ მოკლავე. აი ხა შუაში თუ გაიარა ჩემ ტერიტორიაზე დარხეულ აიქ რაც დაუპრივატე, ნუ მოკლედ დაიბრუნებს მთლიანად აიქითაც, როგორც ეხა გააკეთა, ისე რომ გააკეთოს მთლიან იმაზე. ოპა, ეს ჩვენი მწვანეც მკვდარია. აი რუკას გადავხედოთ, ჩვენს ზევით არის ვიღაც ძალიან დიდი. მოდი ძალიან დიდთან ავალ. აი მე მგონი ის ლურჯია, ქვევითაც აქვს ტერიტორია აიქ მარჯვნივ, როგორც ხედავთ. და ამ წამ შემოიერთა და წესით ქვევით უნდა იყოს. მოდი ვეცდები რომ მოკლა. ტოპათეულში რომ შევიდეთ, გვინდა 4700, ჯერჯერობით 800 გვაქვს. მოდი გავადდებ ჯერ ჩემ ტერიტორიას. ოპა, აი ეს დიდი მოკლეს რუკაზეც გაქრა, ძალიან დიდი ტერიტორია უკვე თავისუფალი და აი აქ არის ზევით 1, რომელიც ალბათ ეხლა გაჩნდა. აი მან არ მომკლას. აჰა, დაგრუნდით და მოკალით. მეორე მკვლელობა. ეხა აი ამ წვანეც საც მოკლავ, არა ვერ მოკლავ.
შემასწრო. მაგრამ რამოდენიმე წუთი დამჭირდება, რომ აი ეს მწვანე მოკლა, იმიტომ რომ შემოვიტყვები ხა იმის ტერიტორიას დავიკავებ და როგორც აი ხა შემეძლო მე მგონი მოკლა, მაგრამ რატო არ მოკალი არ ვიცი. აჰა, ვაიმე, გადარჩატო. მოდი, მოდი, მოდი შენ. ე, რა შვებიტო. აჰა, ესეც მოკალით, ეს შევიერთეთ. მწვანეც მოკალით, დაბლ კილი გავაკეთე, ესეც ძალიან ადვილად. ესე ჩვენი 4 კილი, აქეთ მწვანეა, მოკლავ, მოკლავ, არ მინდა, არ გავრისკავ. აი ესე. და რა ხდება? აა, მეორე მწვანეც არის იქ, როგორ გაა, ანუ ეს იპრივატებდა ტერიტორიას. უცბად იმ ტერიტორიაზე ახალი მოთამაშე გაჩნდა და აი ესეთი რაღაც ჟანდაბა მოხდა. კაი, არა უშავს. თავარია ჩვენ არ მოგკლან, აი ესე ნენელა წავიდეთ და მოდის ჩვენი მწვანე. რაო კაცი. ესე ჩვენი მეხუთე მკვლელობა. და იმედი მაქვს, რომ ისევ ისე არ მოკვდები, როგორც წეღან მომკლეს, ასე რომ შევეცდები კიდევ მოკლა ხალხი და ბაგები არ აღმოჩნდება ჩემი თამაშის დროს, როგორც წეღან წითელი მოკალი და რატომღაც თამაშს მოუნდა, რომ მე მომკვდარიყავი. აი ეს მწვანე უნდა შემოვიტყოთ ახლა აქით. მოდი, მოდი, გიჟო. აი ესე, მოდი, მოდი, მოდი. აი როგორც გითხარით, ისე ვაკეთებ და არა, ვერ შემოვიტყვე, მოდი. ოპა, არა გადარჩა. გამასწრო უფრო სწორედ და ეს რა შვება. ესეც ჩვენი მერამდენე მკვლელობა, მეექვსე მკვლელობა და მწვანე, მწვანე მინდა რომ შემოვიტყო აი ეს მწვანე, მაგრამ არ მოდის რატომღაც. აჰა, მოდი. მოდი, აი ეგრე რა. ე, კიდე გამასწრო, კაი რა. მოდი. შენი. კაი. მოდი, ვაიმე, რა გავაკეთე. არა. მოდი, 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 მოდი. ოპა, არა. არ მოვიდა მაინც, მეგობრებო. არც ეხლა. არც ეხლა. კაი, მოდი, მოდი. არა, შემასწრო. და მოკალი? მე7 მკვლელობა, როგორ მოკალი აზია როარ. აი ეს არის მეგობრებო, ახალი თამაში რო გამოდის, თავიდან ძალიან მაგარია, მერე გამოდის რაღაც ჯანდაბა ბაგები და მთელი ამბები და აფუჭებენ აი ესე თამაშს, ასე რომ სანამ ახალია, მაშინ უნდა ითამაშოთ თამაში, თორე მე უკვე აღარ ვარ გახოლმე. კაი, ეს იასამისფერი მე მგონი გაიტრუკება, არა. ვა, სხვა მოკლა, ან კიდე თავი მოიკლა. კაი, სკორი რამდენი გვაქვს? 5000 ტოპათეულში. ჯერჯერობით არ ჩანვართ, მაგრამ მალე გამოვჩდებით, როგორც ხვდები, 5300 მაქვს და 1000-ზე ვინც არის აქვს 5700. კაი, მოდი ახლა ჩავიდეთ, ერთი მკვლელობა გვინდა და ტოპათეულშიც გამოვჩდებით. აი, მოდი. ოპა. top of his head აქ ორი ერთნაირი ფერი იყო და ერთმანეს დაეჯახენ თავებით და მოკდნენ ორივე. ოპა, მოკალი არა გადარჩა. კარგი, ვაიმე, მოკალი, მოკალი. ეს ჩვენი მერვე მკვლელობა ტოპათეულში 1000-ზე ჩანვარ, მეგობრებო. და ეხა აი ამის მოკლაც მინდა. მინდა რა, უნდა მოკლა. კარგი ბატონო, მოდი აქ, მოდი აქ. აუ, ეხა შემეძლო მოკლა, უბრალოდ არ გავრისკე, იმიტომ რომ რო გადავსულიყავი და დამხვედრო და ძალიან ადვილად მოკლავდა, ასე რომ გადავწყვიტე არ გამერისკა და ამხია ტერიტორია. ოპა, შემოვიტყვეთ და არ მოკვდა. აუ, ერთი ბლოკი იყო მაგისი ქვევით და ნუ მოკლეთ იმ ბლოკზე რომ გადაიარა, ავტომატურად შეიქმნა თავის ტერიტორია და არ მოკვდა. კარგი, აი ესე დავიპრივატოთ და კარგად მეგობა რომ ესე ჩვენი მე9 მკვლელობა ტოპათეულში ვარ მერვეზე და როგორც გითხარით, ესე იგი მე6 ადგილზე ვიყავი წინაზე, ხო? მაგ ეგ რეკორდი უნდა მოხსნა. ეხა აი ეს მოკლათ. ესეც ჩვენი მე10 მკვლელობა, წინაზე 10 მკვლელობა გქონდა. ტოპათეულში ვართ მე7-ზე. მალე გადავალთ, ნუ მე5-ზე მაინც უნდა ვიყო, რომ მოხსნა ჩემი რეკორდი. აი ეს ყვითელი როგორც ხვდები, ძალიან შორს წამოვიდა და უნდა მოკდეს. აუ. არც ისე შორსა წამოსულა თურმე. და ეხა ჩემკენ მოდი ისვითომ. რა გინდა, რისი იმედი გაქვს, მეგობა რომ მოდი ერთი. მოდი, მოდი, მოდი. აჰა. მივხვდი, აი ესე იგი ჩემი ტაქტიკით თამაშობს, როგორც შევამჩნიე. და ჩემ ტერიტორიას მართმევს ჯიგარი. გადმო, აბა ერთი. გადმოიწიე ძმა. აჰა, ზევი წავიდა და მკვდარი ხარ. ესე ჩვენი მე11 მკვლელობა ტოპათეულში ვართ მე6-ზე. ესე იგი როგორც მანამდე ვიყავით მე6-ზე ვართ და იმედი მაქვს
აი ხა წითლების მეშინია უკვე. აგერ ამოხდა მეგობრებო, ეხა ისო გამეკეთებინა რა ქვია. მოსაკლავად წავსულიყავი, უკან გაჩდებოდა და შეიძლება მე მომკვდარიყავი. ასე რომ აი ეს ბაგები აქვს აი ამ თამაშს. მანამდე არ ქონდა. წინაზე რო გადავიღე მე მგონი არ ქონდა ყველა ვინც უყურა იცით. და ანუ მოკლედ რამხელა ტერიტორია გააკეთა უკვე ამას შეხედე. აუ ეხა შემეძლო ამის მოკლა, მაგრამ არ გავრისკე. მოდი მოდი აი ესე. ვითამაშოთ. რა მოხდა? ეი, რა ხაზები არ ჩანს. და ეხა მოკვდები ხო ვიცი ჩემი აუჩი. რა ჯანდაბა ხდება და? What the fuck? აი მეგობრებო, აი ბაგები. რა მოხდა? სად გავჩდი? გასწორდა ვითომ? კი, გასწორდა, მაგრამ რა მოხდა? აი აზე არ ვარ, თქვენც დაინახეთ რები გააკეთა თამაშმა. აი ბაგებზე დავიწყე ლაპარაკი და მოკლედ აღარ წავედი იმის მოსაკლავად ახლა. აჰა, მოდი შენ თვითონ მოდი. აჰა, მოუკალით მეგობრებო, ესე ჩვენი მე12 მკვლელობა. ტოპ 10-ში ვართ მე5-ზე. რეკორდი მოხსნილია. და ეხა უკვე აღარ უნდა მოვკვდე, იმედი მაქვს პირველზე ცავალ, იმიტომ რომ ბევრი არ მაკლია. და ნახოთ რა გამოგვივა, რას გავაკეთებთ. ეხა მინდა რომ მოკლაი ეს მწვანე. მწვანე. მოდი გიჟო, ჩამოდი ჩემთან, ჩამოდი. აჰა, მოდის, ნენელა მოდის და ტროპი. ესე ჩვენი მე13 მკვლელობა. და ტოპათეულში მაინც მე5-ზე ვარ. კარგი, არა უშავს. ავიდეთ ახლა ზევით, ეს ტერიტორია შევიერთოთ, რაც ცარიელია. აი ესე. და ახლა უნდა გადავიდე მერვეზე, მე4-ზე, კაცო რა, მერვეზე. კაი, ზევით აქვს აი ამას ძალიან დიდი ტერიტორია, ეს რაფერია, ყავის მოყავისფროა თუ რაღაცა. ამას აქვს ძალიან დიდი ტერიტორია, რუკაზე ვამჩნევ ახლა. ვამჩნევ რა ვხედავ. და ესეც მკვდარია. აი ესეც ესე, ჩვენი მე14-ე კვლელობა, რაც ძალიან მაგარია, თვითონ კვლელობა გვაძლევს 500 გულას, იგივე სკორს და მოკლედ მკვლელობებითაც შეიძლება ტოპ 10-ში გადასვლა უფრო მაღალ ადგილებზე. ესე იგი, ეს ლურჯი უნდა მოკლა ხა, იმიტომ რომ ძალიან რისკავს, როგორც შევამჩნიე. და მოდი გადმოდი. გადმოდი. გადმოდი ბეჭო, გადმოდი ერთი, რა შეგიძლია მანახი. კაი, არ გადმოდი ხარ, მე გადმოვალ შენ ტერიტორიას, დავიკავებ და მე გაბრაზდები და გადმოხვალ ალბათ, იმედი მაქვს. აჰა, მოდი. მაინც არა? მაინც არა? კარგი ბატონო, აჰა, კიდე გაგაბრაზებ, არაა პრობლემა. მოდი, მოდი, მოდი. მოდი, ბიჭო, გადმოდი. არა, არ გადმოდის, ნუ მოკლედ, აი ეს ყარაულობ და იმიტომ არ გადმოდის. მოდი ხა. ოპა! არა, გადარჩა, გამასწრო და ზევით აი ეს დიდი ამეთქი რო გითხარით, ესე იგი ჩემ ტერიტორიას იკავებს. მოდი ხა. გავაბრაზოთ ესეც. აი ესე. აი ესე. და არა, გამასწრო. ნუ მოკლედ აი ესე ნინილა წავართ მე ტერიტორიას და გავაბრაზებ და გადმოვა და მოკ ე. აх, ჩემი წეს თუნდა მომკვდარიყო მეგობრებო, მაგრამ როგორც ხედავთ, არ მოკვდა და მომკლა ამისი. ესე იგი 14 კილი ტოპ 10-ში. მოიცა დაგვიწერს ახლა და გეტყვით, ესე იგი ისო უეწერა იმას 14 კილი მაქვს. კონდა უფრო სწორედ 10 წუთი ვიყავი ცოცხალი, 3900 ბლოკი და მესამე ადგილზე ყოფილვარ, რაც არ შემიმჩნევია. აი ეს დიდი რო იყო, რომელმაც მომკლა ეწერა ისოუ და ნუ მოკლედ, ვისაც მოგეწონათ მეგობრებო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გააზიარეთ. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში და ვისაც გინდათ რომ კიდე გადავიღო ეს Splix.io, დაწერეთ კომენტარებში.